საქართველოში ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველად დაიწყო პრეზიდენტის ძინაამდე იმპეჩმენტის პროცედურა. დღეს არ ვისაუბრებთ იმაზე თუ რა ხდება საქართველოში, მაგრამ გადავწვით, რომ მოგიყვეთ იმპეჩმენტის ისტორია და მოგიყვეთ ყველაზე საინტერესო მაგალითები ამ პროცედურის. შენ გადაგწყვეტთ რომ მოგიყვეთ ორ შემთხვევაში ორ კალ პრეზიდენტზე რომლის წინააღმდეგ იყო გამოყენებული იმპეჩმენტ Ирвелли ехеба Дильма Русепс Бразилиис პრეზიდენტს. და დილმა რუსეფი იყო პირველი ხალი პრეზიდენტი ბრაზილიის ისტორიაში, რომელიც 60-იან წლებში იყო ოპოზიციაში, ნიჭთა ციხეში, სადაც აწამებდნენ, აქტიურად იყო ჩართული პოლიტიკურ схოვრებში, შემდეგ გამოვიდა ციხიდან და 2010 წელს აირჩიეს პრეზიდენტად. შემდეგ 2014 წში გადაირჩიეს, ანუ მეორევადით აირჩიეს ეს პრეზიდენტად და ორ წელიწადში დაიწყო დიდი სერიოზული скандаლი და დილმა რუსეფი და დადანაშაულეს იმაში, რომ ის აჩვენებდა ბიუჯეტის პროფიციტს. ანუ მარტივად რა ახსნათ, расაკეთებდა. аჩვენებდა, რომ ბიუჯეტში იყო ის თანხები, რომელიც ინანდვილეში ბიუჯეტში არ იყო. და აიძულებდა როგორც პრეზიდენტი სარგებლობდა თავის თანამდებობით და აიძულებდა კომერციულ ბანკებს, რომ ჩაედოთ თანხები, რაღაცა, სხვა და სხვა პროექტებში, რომელსაც ახორცელებდა მთავრობა, მაგრამ შემდეგ ამ ფულს ვერ აბრულა. მთავრობა ამ ფულს ვერ უბრუნებდა კომერციულ ბანკებს. ამის გამო დილმა რუსეფის წინა ამდენთ იიყო impeachment-ის პროცედურა და დასრულდა იმით, რომ დილმა იზოლებული გახდა და ეტოებინა თავისი თანამდებობა. მიუხედავად ამისა, შემდეგ წლების შემდეგ დილმას ისევ ეკავა რაღაცა გარკვეული თანამდებობები სახელმწიფო სტრუქტურებში და ესა კარგძელა ცხოვრება, მაგრამ ის გახდა პირველი ხალი პრეზიდენტი და პრეზიდენტი, რომლის წინაავდე იყო გამოყენებული impeachment. იმდენერთი მაგალითი აა იმის არ თუ როგორ გამოიყენეს იმპეჩმენტის პროცედურა პრეზიდენტის ძინა ამდე და ამ შემთხვევაშიც პრეზიდენტი იყო ხალი არის პაკკინხე ა სამხრეთ კორეის პრეზიდენტი, რომელიც 2017 წელს დაადანაშაულეს იმაში, რომ მისი მეგობრის კომპიუტერში იყო დოკუმენტები, რომელიც ადასტურებდა იმას, რომ მისი მეგობარი გარკვეულ გავლენას ახდენდა პრეზიდენტზე. და ადგილი ქონდა როგორც კორუფციულ, გარიგებებს, გავლენას ბიზნესზე, დიდი სკანდალი მოყვა ამ ამბავს, იყო მრავალ 2000000-იანი დემონსტრაციები ქვეყანაში. პაკკინხე იყო იძულებული, რომ სამჯერ მოехаდა ბოდიში ქვეყნის და ხალხის წინაშე, მაგრამ მაინც ამან არ უშველა და 2017 წელს impeachment-ის პროცედურის შედეგად იგი მანდატოვა თანამდებობა. მაგრამ დილმა რუსეფისგან განცხადებით, ამ შემთხვევაში, ბევრად უფრო მძიმე გაგზელება კონდა ამ ორიას, რადგან პაკკინხე გაასამართლეს ა მიусаჯეს 35 წლით თავისუფლების აღკვეთა, შემდეგ ეს საკმე გადაიხედა და 25 წლამდე დღესაც იმყოფება ციხეში და მისია ეს მეგობარი, ასევე ხალბატონი, ასევე აღმოჩნდა ციხეში და 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიусаჯეს. როდესაც საუბრობთ იმპიჩმენტზე, მაინც ყველაზე დიდი ისტორია იმპიჩმენტე, იმპიჩმენტების და ყველაზე საინტერესო ისტორია მაინც ის ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმპიчმენტი ამ ქვეყანაში გამოიყენებოდა არა მხოლოდ პრეზიდენტების, არამედ მოსამართლეების, სახელმწიფო დივნების და სხვა მაღალჩინოსანი ადამიანების წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ მოგიყვებით რამდენიმე შემთხვევაში, მაგალითად, შესაძლოა იმპიчმენტი გამოიყენებოდა ზუსტად პრეზიდენტების წინააღმდეგ. Ирве латес мухта ме9рам 19-ე საუკუნეში 1865 წელს ამერიკის შეერთებული შტატების მე-17 პრეზიდენტის ძინამთან. ეს პრეზიდენტი იყო ენდრიუ ჯონსონი. ენდრიუ ჯონსონი იყო ვიცეპრეზიდენტი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამერიკელი პრეზიდენტის აブラჰამ ლინკოლნის ადმინისტრაციაში, მაგრამ მოიხსენებათ რომ 64 წელს აブラჰამ ლინკოლნი მოკლეს მოკლეს თეატრში სპექტაკლის დროს. და პრეზიდენტი გახდა ვიცეპრეზიდენტი ენდრი ჯონსონი ეს არის პერიოდი, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი დამთავრებულია სამოქალაქო ომი, ანუ ომის სამხედროთა და ჩდილოეთ შორის ენდრი ჯონსონი გახდა პრეზიდენტი ლინკოლნის შემდეგ და ლინკოლნისგან განსხვავებით უფრო რბილ პოლიტიკას ატარებს. მაშინ, როდესაც მისი მთავრობის, მისი ადმინისტრაციის წევრები და კერძოდ თავდაცვის ministri Edwin <imitation> Stanton-ი ის იმნაამდეებეან, მას და სხვა პოზიციაზე תקად ამის გამო ენდრი ჯონსონმა არაერთხელ გადააყენა თავისი თავდაცვის მინისტრი, მაგრამ ეს ხდებოდა კონსტიტუციის და მაშინ არსებული კანონმდებლობის საწინააღმდეგოდ. ზუსტად ამის გამო კონგრესმა დაიწყო იმპეჩმენტის პროცედურა ენდრი ჯონსონის წინააღმდეგ. მაგრამ ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ ეს impeachment-ი <muchos> არ შეđკა. საქმე ის არის, რომ იმისთვის, რომ impeachment-ი შეđგეს და პრეზიდენტი გადადგეს თავისი თანამდებობიდან, კონგრესში ამ პროცედურას ჭირდება ეგრეთ წოდებული კვალიფიციური უმრავლესობა, ანუ ხმების 2/3. იმ მომენტში ეს შეადგენდა 36 ხმას. デイムラメスიმ サガモス როდესაც ეს განხილვა ხდებოდა კონგრესში 35-მა სენატორმა მისცა ხმა ამ ხარიდა უჭირა ენდრი ჯონსონის იმპიჩმენტს მაგრამ 26-ემ واريتqua. და ენდრი ჯონსონი გადაარჩა. ანუ ენდრი ჯონსონი ძალიან ახლოს იყო იმპეჩმენტთან, მაგრამ მაინც იმპეჩმენტი არ შედგა და ის დარჩა თავის თანამდებობაზე. რაც შეეხება ენდრი ჯონსონს, გარდა იმისა, რომ იყო პირველი ამერიკელი პრეზიდენტი, რომის წინააღმდეგ გამოიყენა იმპეჩმენტის პროცედურა, იმიტაც არის ცნობილი, რომ მან იყიდა ალიასკა რუსეთისკენ. albet qolasze snobili impeachmenti ara marto amerikas sarmet soplio istoriashis ari impeachmenti amerikeli prezidentis richard nixonis tsina atk a, a amprotses daerkva watergateis protsesi da eha mogiqoebit rato 1972 წელია, ივნისი, აა ვაშინგტონში, სასტუმრო კომპლექსში Watergate-ში, ესეთი კომპლექსი იყო. იქ იყო დემოკრატიული პარტიის შტაბბინა. იმპერიო ჩარლზ ნიქსონი არის პრეზიდენტი და ემზადება იმისთვის, რომ მეორედ იყაროს კენჭი პრეზიდენტის პოსტზე. რიჩარდ ნიქსონი იყო რესპუბლიკელი და მისი მოწინააღმდეგე, ესე იგი კონკურენტი მომავალ არჩევნებში ბუნებრივია იქნებოდა დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი. უოთერგეიჩი ამ სასტუმრო კომპლექსში აછા პત્ર ჯგუფმა დააპირეს რომ დემოკრატიული პარტიის შტაბბინაში დაეყენებინათ მუსასმენი მოწობილობა. ისინი დაიჭირეს და დაიწყო გამოძიება ამ საკითხის როგორ მოხდა ესე რომ დემოკრატიული პარტიის შტაბბინაში, ანუ იმ შტაბბინაში, იმ ადგილას, სადაც მედიო დაציრაs არჩევნო კამპანიის განხილვა, მსჯელობები, შეხვედრები, ვიღაცებმო გადაწყვეტეს მოსასმენი მოწობილობის დაყენება. თავიდან პრესამ უნდა ითქოს, იმიტომ რომ Mothergate-ი ეს არ არის მხოლოდ საინტერესო პოლიტიკური პროცესი, არამედ ეს არის ძალიან საინტერესო მაგალითი და ესე ვთქვათ, ამბავი ჟურნალისტებისთვის და მოგიყვებით rato. აა გამოძიება მიდის და ჟურნალისტებმა თავიდან მაინც და მაინც არ მიიაქციეს ყურადღება. ამ ამბავს რაღაცა 1-2 სტატია დაიწერა ამის თაობაზე, მაგრამ დიდი ამბავი სკანდალი ნამდოთ არ ყოფილა. მაგრამ გამოძიება გრძელდებოდა და რაც უფრო გრძელდებოდა ეს გამოძიება, упро да упро магальчинოსаны ადამიანები აღმოჩნდა რომ უფრო უფრო მაგალჩინოსаны ადამიანები იყვნენ ჩართული აი ამ პროცესში ანუ ისინი ვინც ცდილობდნენ ამ მოსასმენი მოწყობილობის დაყენებას უტერგეიტის სასტუმროში და დემოკრატიული პარტიის штаბ ბინაში უბრალოდ რაღაცა ციდან მოსული ადამიანები კი არ იყვნენ რომლებიც თავისი ინიციატივით გადაწყიტეს ამის გაკეთება არამედ მათ ამათ ამ პროცესში იყვნენ ჩართული კიდე სხვა ადამიანები. და ეს სამბავი უფრო და უფრო ესე ვთქვათ, დიდდება. ამ დროს, მმ, სნობილი და დიდი გაზეთის Washington Post-ის, ორმა ახალგაზრდა ჟურნალისტმა, ნუ შეიძლება ითქვას, გამწევა ჟურნალისტმა, ბობ უდვორტმა, და კარლ ბერნშტაინმა დაიწეს სტატიების გამოქვეყნება ამ პროცესთან დაკავშირებით. статья была достаточно к амоциебас да вудвордс да بيرnstains outat цқаро ромалсац эсе ეзахтнен deep throats ა ცნობილი პორნოფილმის თერმინია ეს ეს Darko სამთავის წყaros და რაც შეეხება წლების და წლების განმავლობაში უკვე მეერე, შესაძლოა ეს ორი ძალიან კარგი ჟურნალისტი, ხართ ძალიან ცნობილი ჟურნალისტი და პოლიციის პრემიის ლაურეატი არამ ხელდნენ ამ წყaros. რაც შეიძლება ითქვას, რომ 10 წლეულები გავიდა, სანამ გაირკვა, ვინ იყო ეს წყარო. ეს წყარო აღმოჩნდა FBI-ის, ანუ გამოძიების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელის მოადგილე მარკ ფელტი. მოკლედს ბენსტაინი და უდვორტი აქვეყნებენ აი ამ სტატიების სერიას, ეს ამბავი სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება და რაღაცა ეტაპზე გამოძიება მივიდა იქამდე, რომ რეზიდენტი რიჩარდ نيكსონის იყო საქმის კურში. ანუ მან ი gedachta იმაზე, რომ ეს მოსაზმენი მოწqbილობა და დაეყენებინათ დემოკრატიული პარტიის შტაბბინაში. მე ხარ გავაგზელებ, გზელი, გზელი ამბავია, გზელი ისტორია, როგორ ეწინა ამდეგებოდა რიჩარდ نيكსონი იმას, რომ გამოძიება გავგზელებულიყო, იქ იყო შექმნილი სპეციალური კომისია, როგორ ეწინა ამდეგებოდა იმას, რომ კომისია ითხოვდა იმას, რომ ოვალურ კაბინეტში თეთრ სახში რაც, ესე იგი, შეხვედრები, რაც tardeboda, აი ამ შეხვედრებს chanatserebi gamokveqnebuli qoda miego gamoziebas upros tsoret. Magra mains demokratiam gaimardjva da Richard Nixoni iqo izulebuli rom datankhmebuli iqo amaze da ukve ისეთი სერიოზული ბრალდებები იყო მის წინა ამდე იმიტომ რომ იქ იყო საუბარი არ მარტო იმაზე რომ კონკურენტის შტაბინაში მოსასმენ მოწობილობას აღენევდნენ არამედ იმაზეც რომ პრინციპში რესპუბლიკურ პარტიას ჰქონდა ეგრეთ წოდებული შავი салоრო. ეხა ჩვენთვის ან სხვა ესე ვთქვათ პოსსაბჭოთა ქვეყნებისთვის განსაკუთრებით გარკვეულ ეტაპზე ჩვენი განვითარების ეს შავი салоროს არსებობა პოლიტიკ წრეებში ნამდואათ წარმოიყო ნონსენსი, მაგრამ ნუ ამერიკული დემოკრატიისთვის ეს იყო აბსოლუტურად მიუღებელი და საკმარისი იმისთვის, რომ კონგრესმა დაეწყო იმპიჩმენტის პროცედურა. ეს ყველაფერი გრძელდებოდა დაახლოებით 2 წლის განმავლობაში და 74 წელს უკვე ან პირველი ყველაფერი დაიწყო 72-ში, მაგრამ 74-ში ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ უკვე კონგრესის სენატი თავიდნენ და მზად იყვნენ იმისთვის, რომ იმპეჩმენტი გამოიცხადათ نيكსონისთვის და نيكსონმა მიიღო თვითონ მიიღო ეს გადაწყვეტილება და წინა დღეს, აი მეორე დღეს უკვე უნდა ყოფილიყო ეს განხილვა, წინა დღეს იგი გადადგა ამ თანამდებობიდან. ამერიკის ისტორიაში აი 4 პრეზიდენტს უცხადებდნენ, კი არ უცხადებდნენ, იყებოდა იმპეჩმენტის პროცედურა პრეზიდენტის წინააღმდეგ, მაგრამ ხოლოдам შემთხვევაში she is dasrulda prezidentis gadadgomit ara kongresen magram titon yigo es es gadetsqvelava shemdek ideverti zalyan gakhmaurebuli zalyan snobili sakme impeachmentis shemtqova ameriki amerikis prezidentis tsinamdek aris bill clintonis sakme ბილ კლინტონის და მონიკა ლევინსკის საქმე. აა, აქაც ბევრი დეტალია, ბევრი რაღაცა გარემო, უბრალოდ გეტყვით ერთ რამეს. ალბათ ბევრს გონიათ, რომ ბილ კლინტონის წინაამდეკ გამოიწყო ეს პროცედურა იმის გამო, რომ ბილ კლინტონს ჰქონდა ინტიმური კავშირი თეატრის ახლის სტაჟორთან მონიკა ლევინსკისთან. აა ეს არისო, რადგან ღალატი ეს არის უფრო მორალური კატეგორია, მაგრამ ამის გამო პრეზიდენტის იმპეჩმენტს არ עוცხადები. იმპეჩმენტის პროცედურა ბილ კლინტონის წინამებდე. აა გამოცხად და ამის გამო რომ მან იცოა. მან მუით ყული თქვა აა იმის თაობაზე რომ მას საერთოდ რა კავშირი ჰქონდა მონიკა ლევინსკისთან. იქ სხვა ხალბატონებიც იყვნენ ჩართული ამ საქმეში გარკვეულ მოსყიდვასაც კონდა ადგილი რომ გაჩუმებული ღდნენ მონიკალევინსკის როგორც ჩანს დოკუმენტები და როგორც შემდეგ გაირკვა იქ სტხოვდა რომ არ მიეცა არ გამოსულიყო სასამართლოში მეუბნებოდა რომ მოაწყობდა სამსახურში საკუთ სერიოზული როლი ამ პროცესში თამაში ლინდა ტრიპმა ოფილვა თანამშრომელმა ადმინისტრაციის რომელსაც გაუშენ სამსახურიდან და შემდეგ რომელიც გახდა მონიკა ლევინსკის მეგობარი და თურმე ამ საუბრების დროს სადაც მონიკა უჟლი და გულს და უყვებოდა როგორ უყვარდა ბილი და რა ხდებოდა მათ შორის لين და ტრიპი იწერდა ამ საუბრებს და შემდეგ წარუდგენას ასამartzლოს მაგრამ ყველაფერი ისევ პროცედურა ის არის რომ კონგრესში სენატში უფრო სწორედ კვალიფიციური უმრავლესობა ჭირდება იმისთვის რომ 13 შედგეს 2:3, მაგრამ აა არა ეს ეს არ მოხდა. უფრო მეტიც ბილ კლინტონმა დაასრულა თავისი მეორე ვადა საკმაოდ მაღალი მაღალი რეიტინგით. დონალდ ტრამპი გახდა პირველი ამერიკელი პრეზიდენტი, რომლის წინააღმდეგ impeachment-ის პროცედურა დაიწყო ორჯერ. 2019 წელს ანონიმურმა წყარომ განაცხადა, რომ ტრამპი აა ახტენ და გავლენას უკრაინის პრეზიდენტზე ვოლოდიმირ ზელენსკისე და მათ შორის შეტყვა სატელეფონო საუბარი და ტრამპი ეთქovდა ზელენსკისგან იმას რომ იმას გამოეძია ტრამპის კონკურენტის ბაიდენის და ჯო ბაიდენის შვილის მოღვაწეობა რაღაც ბიზნეს გარიგებები უკრაინაში ეს იყო პირველი მიზეზი მაგრამ ეს პირველი მცდელობა იმპიჩმენტის ჩავარდა მეორე შემთხვევა იყო უკვე რამდენიმე დღის რამდენიმე არ 2 დღის შემდეგ 21 წელს ალბათ ყველას გვახსოვს ეს ამერიკის კაპიტოლიუმის აღება და შევარdna ტრამპის მომხრეების მხრიდან ამ შემთხვევაში ტრამპს ადანაშაულებდნენ იმაში რომ იგი მოუწოდებდა თავის მომხრეებს რომ აიღოთ კაპიტოლიუმი შევარდილიყვნენ იქ და ამ არეულობაში სხვათა შორის ხუთი კაცი დაიღუპა დაიგი ო მობილიზებული დაახლოებით 15000 ჯარისკაცი და სამართალ დამცავი. მაგრამ მეორედაც ტრამპი გადაარჭა. მართალია დღეს უკვე ვიცით რომ ტრაპის წინააღმდეგ არის ძალიან სერიოზული ბრალდებები და ამ მეორე მიზესაც მიზეზიც იმპეჩმენტის არავის არ დაიწყებია. არ ვიცით რითი დასრულდება ეს ყველაფერი, მაგრამ ორივე შემთხვევაში იმპეჩმენტი ტრამპის ძინავამდე გარშედგა და ის არ გადამდგარა ამის გამო თავისი თანამდებობიდან. რაც შეეხება ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებს, რუსეთის ყოფილი პრეზიდენტის ბორის ელცინის ძინავამდე იმპეჩმენტის პროცედურა შეადგებოდა სამჯერ იყებოდა სამჯერ, აი subnechlerats khadevano u koe mokta impeachment ar momghda ra sami ve jer arapt ar damtavr ar damtavrebula prezidentis gadadgomit da erterti igolaze tsnobili albat aris 1993 tseli rodesats igot seriozuli dapirispireba boris eltsinsa da is opositsias shoris magram sami ve mtsdeloba ar dasulebula eltsinis გადგომით. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებში ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ეს იმპეჩმენტის ცდელობა დასრულდა პრეზიდენტის გადადგომით, მოხდა ლიეტუას შემთხვევაში. ა 2004 წელს პრეზიდენტი პაქსას როლანდასი დაანონშაულეს იმაში რომ მან აიღო, თქმულა, солиდური თანხა რუსი ბიზნესმენისგან, რათა მიეცა მისთვის ლიეტუას მოხალაქეობა. როლანდასი იმართლებდა თავს იმით, რომ ის მისი საგარეო პოლიტიკა არწ პროევროპული, პროამერიკული, არწ პრორუსულია ის მხოლოდ ლიეტუას ხალხზე ფიქრობს და ლიეტუაზე ის სამშობლოზე მაგრამ აი ამ შემთხვევაში ეს პროცედურა დასრულდა იმით რომ პრეზიდენტი მხოლოდ ორი თვის განმავლობაში იყო პრეზიდენტი და იძულებული გახდა რომ გადამდგარიყო ამ ამ თანამდებობიდან სხვა შემთხვევები არის ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებში სოფლიოში როგორც გითხარით არ ართხел დაწებულ არ არ ხელ დამთავრებულა პრეზიდენტის წასვლით ლათინურ ამერიკას აქვს გრძელი ისტორია პრეზიდენტების ძინაამდეკ იმპეჩმენტების აზიაში არაერთხელ მომხდარა იგივე სამხრეთ კორეაში ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა ეს იყო ჩვენი სერიების მეხუთეエპიზოდი თუ მოგწონთ მოიწონეთ YouTube-ზე გამოგყვევით YouTube-ზე და ასევე გამოგყვევით სხვა social ქსელებზე დიდი მადლობა